მე ვარ აქ 5 წელიწადია, 5 წელიწადია. წლების განმავლობაში, ესე იგი, ყავდა პირველი ლიგის გუნდი, ჩამოაყალიბეთ აკადემია, ნო საფეხბურთო აკადემია ბავშვთა, სადღაც 400-450 ბავშვი ვარჯიშობს აქ, ხო? ნუ შემდეგ გადავედით უმაღლეს ლიგაში და ემზადებით ახლა უმაღლეს ლიგაში, ნუ ნორმალურად გამოვიდეთ. გადმოვიდეთ რა პირველი ლიგიდან უმაღლესში. ტიატრიალე ფუსე. საკმაოდ კარგად ვიასპარეზეთ. ნენელა. აჩე ხება უმაღლეს ლიგაში რეგულარულად მოწევთ, ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. ბიჭები გულ რა უკვე რომ დავინახოთ, აუცილებლად თან. დაბალ ბალანს განაგონელებს ასაც ყოტია ყველაფერი.